საერთაშორისო დამკვირვებლებმა მედია სარჩევნებზე დაკვირვების შესახებ შეფასებები გააცნეს. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროს ქვეყანაში დაიხარჯა ბევრი ფული, რაც ღარიბი ქვეყნისთვის ცოტა უცნაურია. ეუთოს მოკლევადიანი სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ ის დარღვევები და შეუსაბამობები, რაც გამოვლინდა, საფრთხეს არ უქმნის არჩევნების შედეგებს. კრისტიან ვიგენინი იმედს გამოთქვამს, რომ მეორე ტურისთვის ხარვეზების ნაწილი გამოირიცხება. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი კი რამდენიმე სერიოზულ პრობლემას აღნიშნავს, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და არაბალანსირებულ დაფინანსებას. რაც შეეხება NDI-ის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელს, მისი შეფასებით საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ყველაფერი იყო ან თეთრი, ან შავი. ან ჩვენთან ხარ, ან ჩვენ წინააღმდეგ, ასეთია ლორა თორნტონის შეფასება საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით. წლების განმავლობაში თქვენთან ერთად აღნიშნავდი იმ საფრთხეებს, რაც წლების განმავლობაში მომდინარეობდა საქართველოში დიალოგის და კომპრომისის კულტურის არარსებობის გამო. ჩვენი ანგარიში აღნიშნავს რამდენიმე სერიოზულ პრობლემას, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, სახელმწიფო მოხელეთა მიერ კამპანიის ჩატარებას და არაბალანსირებულ დაფინანსებას. ეგრეთ წოდებული ტექნიკური კანდიდატების გამოყენებაც დემოკრატიის დამახინჯებაა. გარდა ამისა, ჩვენ ახალი პროცესი შევამჩნიეთ. მიმდინარეობდა ვერბალური, სიტყვიერი თავდასხმები არასამთავრობოების წინააღმდეგ. ეს ყველაფერი დიდ კონტრასტს წარმოადგენს 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. ეს ბოლო პირდაპირი საპრეზიდენტო არჩევნები იყო შეკვეცილი უფლებამოსილებით, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი ნიშანსვეტი დემოკრატიის კონსოლიდაციის გზაზე. ჩვენ მოხარული ვართ, რომ არჩევნების დღეს ძალადობა არ დაფიქსირდა. არჩევნებამდე დებატები ხშირად უარყოფით კამპანიებზე იყო ფოკუსირებული და პირად თავდასხმებზე, მათ შორის პირად ბრალდებებზე და არა კონკრეტულ ხედვაზე სამომავლოდ. ჩვენ მივესალმებით მაღალ ჩართულობას დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოების, თუმცა აღნიშნავთ შეშფოთებას, რომ მათგან ზოგიერთი ამოიღეს მიზანში ინტენსიური სიტყვიერი თავდასხმებით, მიუხედავად მათი მუშაობის ხარისხისა. საქართველოში, რომელსაც უნდა ევროკავშირის წევრი გახდეს, არ შეიძლება, რომ არჩევნებზე დამკვირვებელ ორგანიზაციებს ფაშიზმის ხელშემწყობი ეძახონ. საქართველოს მოქალაქეები არ იმსახურებენ ასეთ სიტყვებს. ახალგაზრდა დემოკრატიას სჭირდება თავისუფალი სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც ენდობიან, იცავენ და მხარს უჭერენ მის მნიშვნელოვან მუშაობას. ჩემი აზრით, ის დარღვევები და შეუსაბამობები, რასაც დავაკვირდით, იმ მასშტაბის არ არის, რაც საფრთხეს უქმნის შედეგებს. არჩევნებამდე პერიოდში ხარვეზები იყო და ეს ეხებოდა სამართლებრივ ბაზას, კანდიდატების ქცევას, კერძო მედია საშუალებებს, მათი მოქმედეს კამპანიაზე, მაგრამ არჩევნების დღე ისე ჩატარდა, რომ შედეგებს კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს. ვიმეტოვნებთ, რომ მეორე ტურისთვის ხარვეზების ნაწილი გამოირიცხება. წინა საარჩევნო კამპანიისას საქართველოში დაიხარჯა ბევრი ფული, რაც ღარიბი ქვეყნისთვის ცოტა უცნაურია. საქართველო ევროსაბჭოს წევრია და იმყოფება მისი საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის ქვეშ. კენჭისხრა იყო კარგად ორგანიზებული, ამომრჩევლებს შეეძლოთ არჩევანის დაფიქსირება შეუზღუდავად. აღინიშნა საკმაოდ დიდი რაოდენობა ტექნიკური კანდიდატების, რომლებიც იყენებდნენ ეთერს, რაც ძირს უთხრის პროცესს.